მოგესალმებით მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენთ ფილმ ფენიქსის განხილვას. მოდი დავიწყოთ. You're always sorry, Charles, and there's always a speech, and nobody cares. There's still hope. Don't do this. The right to fear me. I've seen evil. And I'm looking at it now. ნელი ფენიქსი არის იქს ადამიანების სამყაროს უკანასკნელი ფილმი, რომელიც ასრულებს ჩვენთვის საყვარელი და ნაცნობი მუტანტების ისტორიას. უკანასკნელ ფილმში კი გადაწყვიტეს მაყურებლისთვის მუტანტი ჯინ გრეის მეორე უკონტროლო ბუნება გაეცნოთ, თუ რას ნიშნავს ებრძოდე საკუთარ ბნელ დემონებს. ვიდეოში სავარაუდოდ იქნება სპოილერებიც, ასე რომ ვისაც ფილმი ჯერ არ გინახავთ, თავი შეიკავეთ ვიდეოს ყურებისგან. ფილმის მოქმედება იწყება 1975 წელს, სადაც პატარა ჯინი მშობლებთან ერთად მანქანით მგზავრობს. მისი ძალების გაუკონტროლებლობის გამო ხდება ავარია და მისი მშობლები იღუპებიან. გოგონას საკუთარი ძალებისგან დაცვა სჭირდება, სწორედ ამიტომ პროფესორი ჩარლზ ქსავიერი იღებს მასზე პასუხისმგებლობას და მუტანტების სკოლაში მიჰყავს თავისთან აღსაზრდელად. ჩარლზი ჯერ კიდევ პატარა გოგონას გონებაში დამცავ კედლებს აგებს, რის გამოც მის გონებაში იბლოკება ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგები, რომ მან დედამისი მოკლა. მამამისმა კი, რომელიც შემთხვევით გადაურჩა ავარიას, უარი თქვა გოგონას მამამბაზე. იქიდან გამომდინარე, რომ იცოდა მის ძალებს ვერავინ გააკონტროლებდა. შემდეგ უკვე სიუჟეტი 1992 წლიდან ვითარდება. იქ ადამიანების პროექტისადმი მთავრობა შემწყნარებულ პოზიციას ინარჩუნებს. მათ აგზავნიან სპეციალურ სამაშველო მისიებზე და მოკლედ რომ თქვათ, ისინი ქვეყნის საიმედო ძალად იქცნენ. რა თქმა უნდა, იქ სგენის მქონე ხალხს სახელმწიფო ყოველთვის ემტერებოდა, ასე რომ ქსავიერს სჭირდება სიტუაციას ანეიტრალებდეს და უბრალო ადამიანებსა და მუტანტებს შორის საკონტაქტო ბერკეტი თავად ეჭიროს. 1992 წელს ერთ-ერთ სამაშველო მისიაზე კოსმონავტების გადასარჩენად აგზავნიან მუტანტებისგან შემდგარ ჯგუფს. გუფ, სადაც ერთიანდებიან ციკლოპი, ჯინ გრეი, შტორმი, მისტიკი, ნაითკროლერი, მხეცი და ქვიქსილვერი. მისი წარმატება დასრულდება, ისინი ახერხებენ ეკიპაჟის ყველა წევრის გადარჩენას, თუმცა ხდება ინციდენტი, რომლის დროსაც ჯინი წარმოუდგენელ კოსმიურ ენერგიას იძენს. ამის დახმარებით გადარჩება და მშვიდობიანად ბრუნდება დედამიწაზე. ახლა რაც შეეხება ბოროტმოქმედებს. ბოროტმოქმედებზე ვიწყვი, რომ დიდად ნამდვილად არ მომეწონა. ისინი არიან დიბარის რასა, რომელიც ასევე ბნელი ფენიქსის კომიქსებში ჩნდება. დიბარის რასის ბზის სისტემას გაუაზრებლად ანადგურებს ბნელი ფენიქსი კოსმოსში მომხდარი ინციდენტის დროს და მხოლოდ მათი რამდენიმე წევრი რჩება ცოცხალი. ამიტომაც გადაწყვეტენ ჯინში მოთავსებული ენერგია, რომელიც სამყაროს საწყის და მამამოძრავებელი ძალის სახელით არის ცნობილი, მოიპოვონ, რათა დედამიწაზე მოახდინონ თავიანთი რასის კოლონიზაცია. დიბარის რასაც აქვს გარეგნობის შეცვლის უნარი, ისევე როგორც კაპიტანი მარბელის ფილმში სკრულებს ჰქონდათ. მათაც შეუძლიათ გარდაისახონ ნებისმიერ ფორმად სხეულად არსებად და სწორედ ერთ-ერთი მათგანი იღებს ჯესიკა ჩესტეინის მსახიობის ფორმას, რომელსაც ფილმში მოგვიანებით ჰქვია ლუკი. სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, რომ კაპიტანი მარველის და ბნელი ფენიქსის ფილმები საკმაოდ ბევრი რამით გავს ერთმანეთს, თუნდაც მთავარი პერსონაჟების გაურკვევლობით მათ არ იციან, ვინ არიან, საიდან მოდიან, რა მოვალეობა აქვთ სამყაროში, მთელი ცხოვრება საკუთარი უნარების მოთოკვას და კონტროლს ცდილობენ და ამაში ორივეს ვიღაც ეხმარება. ბოლოს კი საბოლოოდ იპოვიან საკუთარ ადგილს სამყაროში და ხდებიან თავისუფალნი. კარგი, მოდი ახლა ცოტა პერსონაჟებზეც ვისაუბროთ. არ შეიძლება არ გამოვყო და ცალკე არ ვისაუბრო მაგნეტოზე, რომელიც ალბათ ყველაზე ქარიზმატული და მართლა ყოველთვის კარგი ბოროტმოქმედი იყო იქს ადამიანების სამყაროში. მაიკლ ფასბენდერი ჩვეულ ფორმაშია და შესაბამისად მისი პერსონაჟი მაგნეტოს ის ყველასგან მოშორებით ცხოვრობს სხვა მუტანტებთან ერთად და აღარ ერევა ადამიანების ცხოვრებაში. უბრალოდ სახელმწიფოსგან გამოყოფილ მიწას იცავს იმ მუტანტებს, რომელთან ერთადაც ცხოვრობს. ნამდვილად კარგი იყო მისი პერსონაჟი ფილმში. მაგნეტო ჯინზე ნადირობას იწყებს მას შემდეგ, რაც გაიგებს, რომ უბედური შემთხვევის შედეგად გაუაზრებლად ჯინმა მოკლა რეივენი, ანუ მისტიკი. მაგნეტო კლავ ძველებურად მხოლოდ სიმართლის მოყვარულია, ის ქსავიერეთგან განსხვავებით ცდილობს მუდმივად პირდაპირ თქვას ყველგან სათქმელი და არავის ტკივილი არ დამალოს. კარგი, რადგან ვახსენეთ ქსავიერი, მოდი ახლა ამ პერსონაჟზე ვთქვათ 1-2 სიტყვა. ქსავიერი, რა თქმა უნდა, კვლავ მუტანტების კეთილდღეობაზე ზრუნავს ყველანაირად და ცდილობს ზედმეტი გაუთვალისწინებელი შეცდომებისგან დაიცვას ისინი. ჯინთან მიმართებაშიც იგივე საკეთებს, ბლოკავს მის გონებაში ავარიის ამბავს და ამით სიმართლისგან იცავს, რაც მოგვიანებით ფილმში კონფლიქტისა და დაპირისპირების მიზეზი ხდება. ქსავიერი თითქოს ამ ფილმში მეტად გაუწონასწორებელი და დაბნეული მომეჩვენა. თავიდან ისე გვაჩნდება, რომ თითქოს ჩარლზს მუტანტები მართლაც რომ მთავრობის თვალში ქულების დასაწერად და მედლების მისაღებად სჭირდება, რათაც პირდაპირ ეუბნებიან მისტიკი და მხეცი. ყველაზე უცნაური კი ის არის, რომ იქს ადამიანები პირველი კლასის შემდეგ,
რომლის მოვლენები 1962 წელს განვითარდა, არც ერთი იქს ადამიანის შეცვლილი, ანუდნობ დაბერებულიც კი არ არის, რაზე პასუხით ფილმში ვერ ვიპოვე. ქსავიერი ბოლომდე ცდილობს ჯინი დაარწმუნოს, რომ ყველაფერს რასაც აკეთებს, აკეთებს მის დასაცავად. ნუ ჯეიმს მაკევოის შესრულებაზე რე სიტყვა შემიძლია, იმის გარდა რომ ყველა ტიპის როლს უნაკლოდ ასრულებს ეს ადამიანი და ქსავიერის როლით მან თავის სამსახიობო კარიერა საგრძნობლად წინ წაწია. ახლა ვისაუბროთ მისტიკსა და მხეცზე. ეს ორი პერსონაჟი და განსაკუთრებით მხეცი ნამდვილად მომეწონა. რეივენი თავიდანვე ჩანს, რომ ვერდებს მუტანტების სიცოცხლის სასწორზე, ქსავიერისგან განსხვავებით, ის თითქოს გრძნობს, რომ რაღაც უბედურების და ტრაგედიის გზას დაადგა, თუმცა იმ საქმეს ეწირება, რისთვისაც მთელი ცხოვრება იბრძოდა, იქს ადამიანების გადარჩენა და მათი უსაფრთხოება. რაც შეეხება ჯენიფერ ლოურენს, აშკარად ეტყობოდა ფილმს, რომ ჯენიფერი აღარ უთმობდა საკმარის დროს მის გრიმს და მოხატულობას, რადგან წინა ფილმებთან შედარებით ძალიან მარტივი გრიმი ჰქონდა მისტიკის პერსონაჟს და წარმოდგენა არ მაქვს, რატომ დაეზარათ ამის გაკეთება. მით უმეტეს, რომ ბოლო ფილმია ამ გენიალური ფრენჩაიზის. ბნელ ფენიქსში მისტიკი გუნდის ლიდერია და აბსოლუტურად სხვა ხასიათი ჩანს მისი ამ ფილმში, რაც მე პირადად მომეწონა. რაც შეეხება მხეც, იგივე ჰენკ მაკოის. ჰენკი მართლა ერთ-ერთი ყველაზე კარგი პერსონაჟია ამ სამყაროში და არ მახლოს ფილმისადაც ეს გმირი არ მომეწონა ან ჩავარდნილად შემიძლია მოვიხსენიო. პირიქით, ბნელი ფენიქსის ერთ-ერთი ყველაზე დადებითი მხარეა ეს პერსონაჟი. მისი რეივენისადმი სიყვარული დიდად არ ჩანდა ფილმში, მაგრამ წინა ნაწილები, ვისაც აქვს ნანახი, მარტივად მიუხვდება, რამდენად მძიმე იყო მისთვის მისტიკის დაკარგვა, ასეც ქსავიერს ადანაშაულებს. Quicksilver, Storm, Nightcrawler და Ciclope მეორე ხარისხოვან როლებში არიან, რაც შეეხება ამ პერსონაჟებს განსაკუთრებული არაფერი, უბრალოდ ეხმარებიან გუნდს და იმეორებენ იმას, რასაც წინა ფილმებში აკეთებენ. ფილმის მუსიკალური გაფორმება ნამდვილად დასამახსოვრებელია, კომპოზიტორი ჰანს ზიმერი ჩოულ სტილს არ ღალატობს და გასაოცარი კომპოზიციები და ავსებს ფილმს, ნამდვილად ვაღიერო, რომ მთელი ფილმის მანძილზე სასიამოვნო მუსიკა არ მომკლებია, რაც კიდევ ერთი დადებითი მხარეა. კარგი, ახლა ვისაუბრეთ ფილმის სუსტ მხარეებზე. პირველი, ეს არის ძალიან მარტივი სიუჟეტი. იქს ადამიანების ფრენჩაიზი იმით არის გამორჩეული, რომ ყველასგან განსხვავებული ფილმები და პერსონაჟები ჰყავთ. ბნელი ფენიქსის სიუჟეტი იმდენად მარტივი და ადვილად მისახვედრია, რომ ფილმი რაღაც დროის მერე ინტერესს კარგავს მაყურებელში. თითქოს ყველაფერი წინასწარ არის გაწერილი და დასასრულიც მალევე ხდება ცხადი. ფილმმა კიდევ უფრო მეტად დაამძიმა და გაართულა მუტანტების სამყაროს დროის ხაზით გამოარებო, თუმცა თავად პლოტი ყველაზე მარტივი იყო, რის გაკეთებაც შეეძლოთ. ბორატმოქმედებით ფილმის ერთ-ერთი სუსტი მხარეა. რეალურად ფილმში ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე ჯინ გრეისთვის და მუტანტებისთვის უკონტროლო ბნელი ფენიქსია. დიბარის რასა უბრალოდ მისი ენერგიით მანიპულირებს, ჯინის გამოყენებასაც ცდილობს, რათა დედამიწა საკუთარ კონტროლს ქვეშ მოაქციოს. იქს ადამიანებს უდიდეს და გასაოცარი სამყარო აქვთ უამრავი ფილმით და პერსონაჟით. როდესაც მათი ფრენჩაიზის ბოლო ფილმს აკეთებ, ვფიქრობ მეტი ისტერეგის და მინიშნების გაკეთება შეიძლებოდა წინა ფილმებზე. მაგალითისთვის ავიღოთ Endgame-ი, ფილმი, რომელიც შურისმაძიებლების უკანასკნელი გაერთიანება უნდა ყოფილიყო. რეჟისორებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს 11-წლიანი ნამუშევარი რაღაც ერთ მთლიანობად და ერთობად მოეყვანათ, უამრავი რეფერენსი და მინიშნებით სხვა ფილმებზე, რამაც მაყურებელთა ძარათქმანო ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა. თანაც იქს ადამიანების სამყარო MCU-ზე 8 წლით ადრე გაიხსნა და შურისმაძიებლებზე არანაკლები უნივერსი შემოგთავაზა, ამიტომაც ასეთი დონის სამყარო ბევრად კარგ ფინალს იმსახურებდა. ბნელი ფენიქსი რომ ყოფილიყო რიგითი ფილმი მუტანტების სამყაროში, შესაძლოა მხოლოდ კრიტიკა არც მოჰყოლოდა და უბრალოდ მიიღო წოდება, როგორც უბრალოდ სუსტი ფილმი. ახლა კი, როდესაც ვაანალიზებთ, რომ ჩვენი საყვარელი პერსონაჟების თორი ასეთი ფილმით მორჩა, ყველაზე კარგად რომ თქვა, ეს დასანანია. სიუჟეტს განვითარების ხრივაც აქვს ხარვეზები. ერთადერთი, რაც კარგად იყო წარმოჩენილი, ეს თავად ბნელი ფენიქსის უსაზღვრო შესაძლებლობებია, თუმცა ჯინ გრეის ძალების დემონსტრირება ჩვენ Last Stand-ის ფილმშიც ვიხილეთ, როდესაც ჯინი მაგნეტოს მხარეს იჭერს და ყველა მის წინააღმდეგაა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაუგებრობა ჩემთვის იყო ის, რომ იქს ადამიანები აპოკალიფსის ფილმში, რომლის მოვლენები 1983 წელს ვითარდება, ჯინი უკვე იყენებს ბნელი ფენიქსის ძალებს აპოკალიფსის დასამარცხებლად, ხოლო მის სოლო ფილმში ამუნარებს 1992 წელს ეუფლება. არ ვიცი ეს პლოტის გაუმართობოდნო ჩავთოლო თუ აქვს რაიმე ახსნა. მოკლედ, შევეცდები დავალაგოთ 10 უკვე დასრულებული მუტანტების სამყაროს დროის ხაზი და შემდეგ ვიდეოში წარმოგიდგინოთ. საბოლოოდ, თუმცა რაც შეეხება, ეს არის ნამდვილად სუსტი დასასრული X-Men-ების ფრენჩაიზის, სადაც არის კარგი მუსიკა, ძველი ნაცნობი პერსონაჟები, კარგი მსახიობები, სუსტი პლოტი და ბოროტმოქმედები. გამიზიარეთ თქვენი მოსაზრება რა სწავლდით ფილმისგან და რა მიიღეთ. მე კი მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით, ჩვენ შევხვდებით სულ მალე, დროებით. Your X-Men. War is still coming, Charles, and I intend to fight it. You want to shoot me? Shoot me! You ready for this? A new tomorrow
stops today. The world is on the brink. She's changing. And what? When I lose control, bad things happen. But it feels good. Tell me how we fix this, Charles. I don't know what to do! Are you threatening me? That's right. That would be a bad idea. The right to fear me.